მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ცერცვაძე, მე-10 კლასის მათემატიკის მასწავლებელი. დღევანდელი გაკვეთილის თემა არის წრფივი, ორცვლადიანი უტოლობათა სისტემა. წრფივი დაპროგრამების ამოცანებსაც ეძახიან ხოლმე ხშირად ამ ამოცანებს, რომელიც ძალიან გამოსადეგარი და მნიშვნელოვანია. სანამ გადავალ გაკვეთილის თემაზე, მოდი გავიხსენოთ წრფივი, ორცვლადიანი სისტემა და განტოლებაში ამოცანების ამოხსნაში როგორ ვადგენთ ხოლმე განტოლებას და როგორ ხსნით. განვიხილოთ ამოცანა. ამოცანა არის ესეთი. სცენის წინ არის ფეხბურთის სტადიონზე იმართება კონცერტი. და არის დასადგომი ადგილები სცენის წინ და დასაჯდომი ადგილები. ვიცით შემდეგი, რომ სცენის წინ ადგილის ღირებულება არის 30 ლარი, დასაჯდომი ადგილის ღირებულება არის 20 ლარი. ჩვენ ვიცით, რომ სულ დასაჯდომი ადგილი 500 ლარით მეტი 500 ცალით მეტი გაიყიდა, 500 ბილეთით მეტი გაიყიდა, სულ გაყიდული ბილეთებიდან შემოვიდა 30,000 ლარი. ჩვენი მიზანია დავადგინოთ, რამდენი ცალი დასაჯდომი ადგილი გაიყიდა და რამდენი ადგილი სცენის წინ. შემოვიტანოთ ცვლადები. სცენის წინ 30 ლარიანი ბილეთები ვთქვათ გაიყიდა X ცალი, დასაჯდომი 20 ლარიანი ბილეთები გაიყიდა Y ცალი. გავაკეთოთ ამ სიტუაციის მათემატიკური მოდელირება. ნიშნავს, რომ აი ეს ყველაფერი ჩავწეროთ ცვლადებში, ხომ? ვიცი, რომ დასაჯდომი ადგილი გაიყიდა 500-ით მეტი. ანუ დასაჯდომი გაიყიდა 500-ით მეტი ნიშნავს, რომ Y-ზე 500-ით დიდია. ესე იგი Y მინუს X არის 500. სულ გაიყიდა 30,000 ლარის ბილეთი. ნიშნავს, რომ თუ ერთი ბილეთი 30 ლარი ხის და X ცალი გაიყიდა, სულ მაქვს ესე იგი 30X ლარი შემოვიდა სცენის წინ ბილეთებიდან, დასაჯდომი თუ ერთი ბილეთი ღირს 20 ლარი Y გაიყიდა პლუს 20Y უდრის 30,000. ჩვენ ვიცით, რომ აღნიშნული სისტემა შეგვიძლია ჩასმის გზით ამოვხსნათ, შეგვიძლია შეკრების გზით ამოვხსნათ, ხომ? ანუ რომელიც გნებავთ. წავიდეთ შეკრების გზით. გავამრავლოთ ორივე მხარე -20Y-ზე, გვაქვს -20Y პლუს 20X უდრის -10,000. თან მინდა შეკრების გზა გაგახსენოთ, აქ შევცვლი ადგილს 20Y პლუს 30X უდრის 30,000. შევკრიბოთ მარცხენა ნაწილს, მარცხენა, მარჯვენას, მარჯვენა და მივიხებთ, რომ 50X არის 20,000, ხოლო X-ია 20,000 გაყოფილი 50-ზე 400 ბილეთი. ესე იგი, სცენის წინ გაიყიდა 400 ბილეთი, 400 ბილეთი, ხოლო დასაჯდომი გაიყიდა, რამდენი ნახეთ, Y მინუს 400-ია 500, 500-ით მეტი, ანუ 900 ბილეთი. ეს არის წრფივი ორუცნობიანი განტოლებათა სისტემა. ორი უცნობი გქონდა, ვიცოდით, რომ კონკრეტული რაოდენობა გაიყიდა დასადგომი, კონკრეტული რაოდენობა დასაჯდომი, სხვადასხვა ფასით და დავადგინეთ რაოდენობები. წრფივი რატომ? ცვლადებს არ აქვს ხარისხი. ცვლადებს არ აქვს ხარისხი. ეს არის განტოლებათა სისტემა. მოდი ახლა იგივე ამოცანა განვიხილოთ და შევადგინოთ უტოლობათა სისტემა როგორ გამოვა. სტადიონზე იმართება საქველმოქმედო კონცერტი. სულ არის ორი ტიპის ადგილები, დასაჯდომი ადგილები და სცენის წინ ადგილები, ხო? დასაჯდომი ადგილების ღირებულებაა 20 ლარი, სცენის წინ 30 ლარი, სტადიონზე სცენის წინ სულ არის 500 ადგილი და კითხვა. მინიმუმ რამდენი ბილეთი უნდა გაიყიდოს, რომ შეგროვდეს არანაკლებ 30,000 ლარისა. ანუ თუ 30,000 ლარზე ნაკლები არ უნდა შეგროვდეს, მაგრამ მეტი თუ შეგროვდება ძალიან კარგი, ხო? ანუ რაც მეტი შეგროვდება საქველმოქმედო კონცერტზე, მით უკეთესი. მოდი გავაკეთოთ მოდელირება, ხო? ესე იგი, სცენის წინ და დასაჯდომი. დასაჯდომი. ესე იგი, დავიწყოთ ისევ. დასაჯდომი ადგილის ღირებულება არის 20 ლარი და სცენის წინ 30 ლარი. ხომ ესეა? სტადიონზე სცენის წინ სულ არის 500 ადგილი, ესე იგი, სცენის წინ არის 500 ადგილი. 500 ადგილი, ხომ? მოდით დასაჯდომი ადგილების რაოდენობა აღვნიშნოთ X-ით და სცენის წინ Y-ით. ანუ სცენის წინ თუ რაც უფრო ძვირად ღირებული ბილეთი გაიყიდება, უკეთესია, ხო? ანუ დაუშვათ, რომ გაიყიდა Y-ი სრულად ან ნაკლები 500-ზე,
არ ვიცით რამდენი გაიყიდა, სხვა პირობა არა გვაქვს. Y გაიყიდა ან 500-ივე, ან ნაკლები 500-ზე, არ ვიცით ზუსტად და კიდე რა არის რომ ეს ბილეთი რო გაიყიდება მაგალითად, ანუ მიზანი არის რომ 30000 ლარზე მეტიან ტოლი შეგროვდეს, ხო? ანუ თქვა X ცალი 20 ლარიანი ბილეთი დაიყიდა, ესე იგი 20X მივუმატე 30Y და არის მეტიან ტოლი 30000-ზე. ანუ ნახეთ უტოლობათა სისტემა შედგა. იქ კონკრეტული რაოდენობები ვიცოდი, რომ ამდენი დასაჯდომი გაიყიდა, ამდენი ფეხზე დასადგომი გაიყიდა, თითოეულის პასი და ამდენი თანხა შემოვიდა. ამ შემთხვევაში პირობა როგორია, რომ ვიცი რომ სცენის წინ 500 ადგილია და თითო 30 დღეს, ანუ თუ 500-ივე გაიყიდება, კარგი, ანუ მარკეტინგი უნდა ვაწარმოო, ხო, რომ 500-ივე გავყიდო ძვირადღირებული ბილეთი პირობითად და დასაჯდომი 20, ანუ არ ვიცი, მაგრამ მიზანი არ არის რომ კონკრეტული რიცხვი, რაც მეტი გაიყიდება და რაც მეტი თანხა შემოვა, ჩემთვის უკეთესია, ხომ ესია? ეხლა ნახეთ როგორ ხსნით ამას, მივიხეთ უტოლობათა სისტემა. ჩვენ ვიწრფივი უტოლობათა სისტემა, ორცვლადიანი, პირველი ცვლადი, ორი ცვლადი. ნახეთ ახლა რა არის, ჩვენ ვიცით რომ ზოგადად წრფივი განტოლებათა სისტემა იხსნება სამი გზით: შეკრების ხერხით, ჩასმის ხერხით და გრაფიკულად. ანუ გრაფიკულად როგორც ცალკე ვაგებთ ერთი წრფის გრაფიკს, ცალკე მეორე და პოულობთ გადაკვეთის წერტილებს. მოდი ამ შემთხვევაში დავაგოთ ერთი წრფის გრაფიკი, მეორე წრფის გრაფიკი და უტოლობათა სისტემით ამოვხსნათ, აი რომ განვიხილოთ აი ესე მონახაზი. Y უდრის 500, როგორი წრფია, თქვათ ეს არის 100, 200, 300, 400, 500. აი ეს არის Y უდრის 500 წრფე. Y ნაკლებიან ტოლი ამ რაოდენობის არის დაბლა. ხო? ასევე უნდა ავაგოთ Y 20X + 30Y მეტიან ტოლი 30-ზე. მოდი ჯერ წრფივში როგორ იქნება, ეს არის 30Y მეტიან ტოლი -20X + 30000 Y უდრის -2/3X + 1000 პლუს ვი აღარ იწერება პლუს 1000. ესე იგი გვაქვს ორი, ერთი არის აი ეს წრფე და მეორე წრფია Y უდრის -2/3X + 1000. ოღონდ ჩვენ გვინდა მეტიან ტოლი, ანუ მეტი ამ წრფეზე. აი აქ მაქვს გაგებული. ნახეთ. ეს არის Y უდრის 500, აღნიშნული წრფე არის Y უდრის -2/3X + 1000 წრფე. და ჩვენ გვინდა აი ამაზე მეტი. ნახეთ, აი ამ წრფე და მეტი დაიშტრიხება ზემოთ. და ის ორივე ნაწილი, რაც დაიშტრიხება, ის არის ის ვარიანტები, რაც ჩვენ გვაწყობს. ეხლა ნახეთ. ნახეთ გადაკვეთის წერტილი. გადაკვეთის წერტილი არის შემთხვევა, რომ როდის თუ გაიყიდა 750 ბილეთი 20 ლარიანი და 500 ბილეთი 30 ლარიანი, ზუსტად 30000 ლარი შემოვა ჩვენთან. ან თუ გაიყიდა 1000 ბილეთი სიტყვაზე, მაგრამ 1000 ბილეთი არ მაქვს 30 ლარიანი, ხო? ამიტომ თუ გაიყიდა ეს, ამის იქით, აი ორივე ნაწილში რაც არის დასჭრიხული, რას მეუბნება, ნახეთ. აი მაგალითად, აი ეს თუ გაიყიდა, ვთქვათ, შევამოწმოთ ნებისმიერი წერტილი, მოდი შევამოწმოთ. აი ეს წერტილი, ნახეთ. ამ წერტილის კოორდინატი არის 1500, X-ი არის 1500 და Y-ი არის 400. და რას გვეუბნება ამ წერტილის კოორდინატი, რომ 1500 ცალი გაიყიდა 20 ლარიანი ბილეთი, დაემატა 400 გაიყიდა 30 ლარიანი ბილეთი. შემოსავალი რა არის? 30000 + 12000 უდრის 42000. ნახეთ? ანუ ნებისმიერი წერტილი აი ამ სიმრავლიდან არის ის ოდენობა, კოორდინატი რო ავიღო, რომელიც მომცემს 30000 ლარზე მეტ შემოსავალს, ხვდებით? ანუ შეიძლება ცალ-ცალკე ვითვალო, რომ თუ ამდენი გაიყიდა 20 ლარიანი, მაშინ ამდენი უნდა გაიყიდოს 30 ლარიანი და ესე შეიძლება დათვლა, მაგრამ საწვალებელია. მაგრამ როგორც კი უტოლობათა სისტემას დააწერთ, აქ უკვე პირდაპირ იცი. ნახეთ, რომ თუ გაიყიდა აი აქ, ავიხე, 100 1100 სიტყვაზე 1100 20 ლარიანი ბილეთი და 400
30 ლარიანი ბილეთი 30000 ლარზე მეტი შემოსავალი მაინც მექნება. ანუ შენ უკვე იცი კონკრეტულად რა ვარიანტებით გექნება 30000 ლარზე მეტი შემოსავალი. ანუ წრფივი უტოლობათა სისტემა გვეხმარება ხშირად ესეთი ამოცანების ამოხსნას, სადაც კონკრეტული ერთ ზუსტ პასუხს არ ვეძებთ, ხო? მოდი კიდე განვიხილოთ კარგად რო გავიაზროთ წრფივი უტოლობათა სისტემა, ესეთი მაგალითი მაქვს. მაქვს მოცემული y + x ნაკლებია ანტოლი 8-ზე, y - 1 მეტია 2x-ზე. ახლა ნახე, პირველი როგორც ვიქცევით ხოლმე არის ესე, ავაგოთ y ნაკლებია ანტოლი 8 - x. ანუ y ნაკლებია ანტოლი -x + 8 წრფე. აი ესე მარტივად. ჯერ ავაგოთ y უდრის -x + 8 წრფე. როგორ იქნება? მჭირდება 2 წერტილი. x 0-ია, y არის 8. x 1-ია, y-ია 7 და მაქვს აი ეს წრფე. ნახეთ? რომელიც სად გადაკვეთს? აი აქ 8 წერტილში x ღერს, ხო? ანუ ეს არის ამ წერტილის შესაბამისი. y ნაკლებია ანტოლი ნიშნავს, რომ იშტრიხება დაბლა მიმართულება. ანუ ეხლა ავაგოთ ეს y მეტია 2x + 1. ანუ ჯერ ავაგოთ y უდრის 2x + 1 წრფე. როგორ ავაგოთ? y უდრის -x + 8 წრფე. y ნაკლები ანტოლი -x + 8 ნიშნავს, რომ ჩვენ გვჭირდება ამ წრფის დაბლა წერტილები. აი ეს რო დავშტრიხოთ ახლა ჩვენ, რამე ფრად, აი თქვათ ამ ფრად. გვჭირდება ამის დაბლა მდებარე წერტილები. ეხლა ნახეთ, ავაგოთ ახლა მეორე. y-1 მეტია 2x-ზე. y მეტია 2x + 1-ზე. ჯერ ავაგოთ y უდრის 2x + 1. x თუ 0-ია, y 1-ია. x თუ 1-ია, y 3-ია. ნახეთ, რადგან მკაცრი ტოლობა წერია და უტოლობა წერია და ტოლობა არ წერია, აი ესეთი აი ესე წყვეტილად ვაგებთ. ანუ ეს წერტილები არ ეკუთვნის. ანუ არ არის განხილული წრფეზე მდებარე წერტილები, ამონახსნი არ არის, ხო? და ჩვენ გვინდა აი ამაზე მეტი წერტილები, ნახეთ, დავშტრიხოთ ახლა. აი ესე. აი ამის მეტი, y მეტია, y მეტია. აი ეს. და რაც ორივე დაიშტრიხა, ის არის ამონახსთა სიმრავლე, ხო? ამ უტოლობათა სისტემას აქვს ამონახსთა სიმრავლე. აი ყოველი წერტილი რო ავიღო, ამ წერტილის კოორდინატები არის 3 - 3 და 4. -3 და 4. ანუ -3 რო ჩავსვა, ხო? ნახეთ x-ის ნაცვლად. x-ის ნაცვლად რომ -3 ჩავსვა აქ, -3, იქნება 3 + 8, 12 და 4 მისი y 12-ზე ნაკლები, ანუ ამას აკმაყოფილებს. აქაც რო ჩავსვათ, ნახე, x-ის ნაცვლად ჩავსვი -3, მაქვს -6 + 1 არის -5 და 4 მეტი. ანუ ამ წერტილის კოორდინატები როგორც პირველ უტოლობას, ასევე მეორე უტოლობას აკმაყოფილებს. მოდი ახლა ისე გავიაზროთ კიდევ, აი რას ნიშნავს ორივე უტოლობას აკმაყოფილებს. აი ეგ მაქვს მიახლოებით, ნახეთ. პირველ შემთხვევაში x თუ 0-ია, y რა შეიძლება იყოს? 8, 7, 6, 5 და ასე შემდეგ. თუ x 1-ია, y რა შეიძლება იყოს? 7, 6, 5 და ასე შემდეგ. თუ x 2-ია, y რა შეიძლება იყოს? 6, 5 და ასე შემდეგ, რომელიც აკმაყოფილებს. ანუ ჩვენ გვინდა ის წყვილები, რომელიც პირველს და მეორეს აკმაყოფილებს. ანუ აი ორივეს აკმაყოფილებს აი ეს წყვილები. აქ არის რამოდენიმე მხოლოდ ჩამოწერილი. აი რო შევამოწმოთ ეს შემოხაზული წყვილები, როგორც პირველს, ასევე მეორე უტოლობას აკმაყოფილებს. ანუ y + 6 ნაკლებია 8-ზე რას ნიშნავს? თუ x 1-ია, ნაკლებია ტოლი. თუ x 1-ია, y შეიძლება იყოს 7, 6, 5, 4. ანუ აი ამდენი წერტილთა წყვილია ამ პირველი უტოლობის ამონახსენი. 1, 7, 1, 6, 1, 5 აკმაყოფილებს ეს წერტილთა სიმრავლე პირველ უტოლობას. და იგივე აი აქედან კიდევ მეორე უტოლობასაც აქვს ესეთი წერტილთა სიმრავლე. ნუ აქ ახლა რამოდენიმეა ნაჩვენები, რომელიც როგორც პირველს, ასევე მეორეს აკმაყოფილებს, შეამოწმეთ. ყველას ჩამოწერა შეუძლებელია. უბრალოდ როცა ვაგებთ ცალკე ერთი წრფის განტოლებას, ცალკე მეორეს დავშტრიხავთ, აი აქ არის ის სიმრავლე წერტილების, რომელსაც აქვს x და y კოორდინატი, რომელიც როგორც პირველ უტოლობას, ასევე მეორეს
აკმაყოფილებს. თუ წერია მეტი ამტოლია, ნიშნავს, რომ ამ წრფეზე მდებარე წერტილები აკმაყოფილებს ამ უტოლობას და განვიხილავთ და თუ წერია მკაცრი უტოლობა, წყვეტილ წრფეს ვხაზავთ. ნიშნავს, რომ წრფეზე მდებარე წერტილები არ ვითხოვთ, ხო? აი ეს არის წრფივ უტოლობათა სისტემა, რომ მე მინდოდა გენახათ წრფივ განტოლებათა ორუცნობიან წრფივ განტოლებათა სისტემასა და ორუცნობიან წრფივ უტოლობათა სისტემას შორის განსხვავება. ერთია, როცა კონკრეტულ რაოდენობას ვეძებ, აქ არის ვარიანტების რაოდენობა. ვარიანტები დავალებად გიტოვებთ, აი ამას. იპოვეთ აღნიშნული წრფივი ორცვლადიან უტოლობათა სისტემის ამონახსენი. ამით ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მივუახლოვ და დაგემშვიდობებით შემდეგ გაკვეთილამდე.